ერთი რაც ჩანს ეგ არის განწყობები თვითონ ბრიუსელში ეს ხახრიოდ გაღიზიანებულები არიან მათ შორის ის რომ მოუწიათ მაშინ ამის ავანსად მოცემა არც მაგითი არ არის აკვაყოფილები მაგრამ მაშინ გეოპოლიტიკური მოსაზრებებიც იყო და იყო მარტის ამბებიც ამას ამბობენ რომ ეს იყო ავანსი იყო იმის გამო რომ რაკლებებიც არ ტარდება ამ ქვეყანაში 30 წელს განმავლობაში 80% იზახის ევროკავშირი უნდა და პლუს ეს მათ შორის ეს რაღაცა ბძოლით აჩვენეს მარტში ან უბრალოდ კვლევაში კი არ ანუ ქუჩაში გამოვიდნენ და იბრძოლეს ამისთვის და ამას გაუწიეს სანგარიში და მოგცეს რაღაცა ავანსი. მაგრამ ევროკავშირში გაწევება შეუძლებელია კოპენჰაგენის კრიტერიების დაკმაყოფილების გარეშე. ეგეთ პრეცედენტი არ ყოფილა. შეუძლებელი ამბავი არის. ამ კანდიდატის სტატუსი არის რაღაცა ერთი შუალედური ნაბიჯო, მესაც გადიხარ. ევროკავშირში ვერ მოხდები თუ არ აკმაყოფილებ კოპენჰაგენის კრიტერიებს. გაწევრიანებაზე არა, წინარე პერიოდზე არა, მოლაპარაკების გახსნაზე ვსაუბრობ. მოლაპარაკების გახსნა ნიშნავს, რომ მინიმუმს უნდა აკმაყოფილებ. სამდეში ეს 9 პუნქტი არ არის. არა არაფერს ისეც არ გთხოვენ, ანუ მაგის მერე იქნება ჯოჯოხეთი. სინამდვილეს შეიძლება მოლაპარაკები გაიხსნება, მერე იქნება ჯოჯოხეთი, სადაც ან ხო, სფეროების მიხედვით კანონმდებლობის ჰარმონიზაცია უნდა მოხდეს და მათ შორის იქ არის ბევრი სიგიჟეები, მოლაპარაკები ჭირდება ისაა. და ამატეთ, ორი გეგონა. ხო, მაგის გამინდა რომ სამუშაოს თვალსაზრისით იქნება ჯოჯოხეთი იმდენი რამე იქნება გასაგებია. ესაცაც ეხა წეროში რომ გატკბილდეს ბევრი სიც არის გავლა. სამუშაოს გულისხმობ რა და მაგრამ მათ შორის სიცოცხლეს იქნება რომ შეიძლება მოგვიწევა. ამის გაკეთება, ეს არ არის ისეთი შეუძლებელი ამბავი. რატომაც საფათარი შეძლებელი იყო იქიდან არის ამის მზაობა გეგმა ყველა პოლიტიკურ პარტიას თავისი გზა არის გაუკეთებელი ანუ არაფერი გაუკეთებელი რაც მოუსწრებადია ეხლა რასაც თხოვენ ეს არის მინიმუმი რომ მაგნაბიზე გადავიდეთ მინიმუმი მაინც არჩევნები იქნება როგორ ფიქრობთ არჩევნები სასამართლო კორუფციასთან მიმართება შო დაინახა პოლიტიკური მართლებრივი კორუფციას და ეგეც წოდებული დეოლიგარქიზაცია რაც გულისხმობს სისტემ უცვლელებს რომ აღარ ქვეყანაში ერთპარტიული მართლობა და ესეთი ძალაუფლების კონცენტრაცია ვეღარ მოხდება სხვა პუნქტები ისეთი არის კიდევ უფრო ცხადია ხეს შეიცვალა დეზინფორმაცია ანტიდასავლური პროპაგანდა ხო გესმის რომ დამთავრდება ანუ ისინი ყვებავენ ისინი არიან თავარი გახმარება და მორჩება ეგრევე რაღაცები და დაინაცვლებენ სადღაც და იქიდან გააგზავნებენ ეგ არ არის პრობლემა ანტიდასავლური ჯგუფები ამ ქვეყანაში კი არა რავი ევროპის ქვეყნებში არსებობენ ამ პრობლემაში პრობლემა არის როცა თავარი პოლიტიკური პირები ნომერ პირველი ისინია და პლუს ესა ტელევიზია აქვს მაგის შექმნილი პოლიტიკური ძალა შექმნეს მაგისთვის და გამოყვეს და ფუსასხავენ და ამას მუდმივად იმაშვენ ყვებავენ ეგ არის პრობლემა ხია გზა როგორ წარმოგიდგენიათ ამ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანება ნაბიჯ-ნაბიჯ ანუ ჯერ ეს ხალხი არჩევნებზე მიდის და აძლევს ხმას ხელისუფლების ცვლილებას და მერე მოდის კონკრეტული პოლიტიკური ნაბიჯები, რომელიც 9 პუნქტს აკმაყოფილებს. თქვენ ასე წარმოგიდგენიათ ეს პროცესი? კი, ჯერ მიდის არჩევნებზე და მიდის არჩევნებზე ბევრი ადამიანი და ნახეთ, შეეხეთ ამ თემასაც და მან და შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობა ქონდეს ემიგრანტების მაღალ ჩართულობას ამარჩევნებში. ძალიან ბევრი არის გასული და ძალიან ცოტა იღებს მონაწილეობას. ის გამო რომ ბარიერები აქვს და მანძილი და ისა და ესა ბევრი პრობლემები აქვს. მაგრამ უნდა ჩაერთონ და მათ შორის მოითხოვონ უბნების გახსნაც. ერთი ეს არის, ხო. და თუ ბევრი ადამიანი მივა, მაღალი გამოცხადება თუ იქნება, არაფერი არ უშველით. არაფერი არ უშველით. რაც არ უნდა გააყალო, რაც არ უნდა შეაშინო, რაც არ უნდა აშანტაჟონ, ვერაფერი ვერ გადაწონის მაგას. თუ მაინც გააყალებენ და რაღაცა, მე რეკჩება ქუჩა და მაშინ ქუჩიდან უნდა შეცვალო, მაგრამ ეს შემთხვევაში ხელისუფლების სული მე უცებ აყვაყოფილებ ამ იმას რეფორმებს. ორი თვე საკმარისია დეკემბრამდე მე? ეგ არ არის პრობლემა, აუ ეგ არ არის დეკემბრამდე რომ წერ მოესწროს რამიშობა იანვარში. პოლიტიკურინების ჩვენება ამ თავარი. ისინი იმდენ იქ ხელამზაობა რომ იანვარში შეიკრიბებიან და იანვარში გაგიხსნა მოლაპარაკებას. აუ უცებ დაეწევი უკრაინას და მოლდოვას. აი ემიგრანტები საერთო პრობლემა. ემიგრანტებზე მე დაკითხოთ, ანუ ის რა მოთხოვნებს თქვენ გაქვთ? აი ეს რო დაკმაყოფილდეს იდეალური სურათი რომ მივიღოთ, რომ მათ მიეცეთ შესაძლებლობა, ვთქვათ, მივიდნენ არჩევნებზე დიდი რაოდენობით. საერთო ამ მომრჩევლის დაახლოებით რა რაოდენობაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, რომელსაც შეუძლია ქვეყნის გარეთა, მაგრამ შეუძლია გავლენა მოახდინოს ამ არჩევნებზე ჩვენი მოქალაქეებს. აი რა რაოდენობა მივა? არა, ყველა ვერ მივა, ბუნებრივია, მაგრამ რა ძალაზეა ლაპარაკი ჩვენი მოქალაქეების? რა 100,000 ადამიანი რომ მივიდეს, მგონია რომ უკვე დამარცხებულია ხელისუფლება. 200,000 ადამიანი თუ მივიდა, 100% დამარცხებულია, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ სხვა პოლიტიკურ ჯგუფებმა შეიძლება იქით აფლანგზე ითამაშონ. მაგის გათვალისწინებითაც კი 200,000 ადამიანი თუ დაემატება, ჩვენი გათვლებით მომგები, ანუ 300,000 ადამიანი თუ დაემატა, მათ შორის ემიგრანტები და აქ ახალგაზრდები, რომლებიც ტრადიციულად ნაკლებად ანუ ემიგრაციიდან 100,000 უნდა დაემატოს, 100,000 რომ დაემატოს ემიგრაციიდან, უკვე წაგებულები არიან ჩემი ასეთ